ლა პატარა ლედი ოქოშვილი ბათუმიდან ბათუმი ბათუმელები საერთოდ კარგად ღერიან რა ზოგადად ესეთ გამოცდილება მოყვეს კავა ინსტიტუტი აი ესეთი ისა მაგ რა ქვია ზოგადად აბა რა ზოგადად წოხალთო და ჩამეძინა შეიძლება არა არა ვერ გა ისე არ წება ისე გრეიცება და ამის შეცამებო თავარის ხანძი ღვინის სამარები დადის ჩამოდგითე ფიალებად სისვარს ყოლაფები ისერომ დაიგოს თემაუბანამა წარა შოდამა მეჭმ საერთოს აღარ უყვარა შემოამაზონა დამაბნია გულზეთე გალი შორი შორს მიდის შემი დარდი სწორედ ეგ არის შემოამაზონა დამაბნია გულზეთე გალი შორი შორს მიდის შემი დარდი სწორედ ეგ არის შემი დარადია შემი აგია აღარ უყვარამარ ორიენტირებული ეს თან რომ ახალი ნოტები აიღოს და ხმა მაყოლა ვფიქრობ რომ უფრო წყნარად და მშვიდად უფრო მოხდება რა რომ დათარვის რა ზია ორიენტირებული მე ჩემს აზრს დავაფიქრე